დღევანდელ პოდკასტში მარტოობაზე უნდა ვისაუბრო. გუშინ მეგობარს ვლაპარაკებოდი, რომელიც ბერლინში ცხოვრობს. მომწერა ახლა ძალიან ცუდ ქართულ ფილმს უყურე და კინოდან რომ გამოვედი, ნაცნობი არა უნდა შევხვდო რომ გამეზიარებინა აღშფოთებაო და დააყოლა შემდეგ პოდკასტს რომ გააკეთებ მარტოობაზე ქენი და მე მომიწვენიო. არჩილ მოკლედ ეს ვიდეო შენ გეწყვდება. დავიწყოთ იქიდან რომ მარტო დარჩენ დღეისათვის საკმაოდ რთულად მისაღწევი მდგომარეობაა, რადგან სოციალურ ქსელებში ყველასთან დაკავშირებულები ვართ. მამის ისიც სირთულეს წარმოადგენს რომ ვინმე მოგვენატროს, იმიტომ რომ ყოველდღურად შეგიძლია კონტაქტზე გასვლა, იმის გაგება როგორ გაატარეს დღე და ისიც კი თუ რას ფიქრობენ სხვები მის შესახებ. თან თბილისში განსაკუთრებულად რთულია მარტო დარჩენა, რადგან მინიმუმ ერთი ნაცნობი ან უცნობი მაინც შეგხვდება, რომელსაც შენ შესახებ იცის და პირიქით, მაგრამ არც ერთი შეიმჩნევთ ამ ცოდნას და თქვენთვის შეინახავთ ამ ფაქტს. თუმცა მარტო ფენომენ მარტოობა განსხვავებული მდგომარეობებია. მარტოობა კულტურაში ძირითადად ნეგატიური შინაარსითაა დატვირთული. ის არსებობს სოციალური, ფსიქოლოგიური, ეგზისტენციალური და სხვა ფორმებით. რომ მდგომარეობაში არ უნდა აღმოაჩინოთ თავი, ამას დადებით მოვლენად იშვიათად თუ შეაფასებთ. თუმცა მარტოობა არ გახლავთ იმ ტიპის გამოცდილება, რომელზეც შეიძლება თქვა რომ გაკლია. ადამიანის ონტოლოგიური მდგომარეობა მისი თავდაპირველი გამოცდილება ის გახლავთ რომ მარტოა და ძალიან მნიშვნელოვანია ვისწავლოთ ამ ფაქტთან შეგუება და მასში კომფორტის პოვნა. როგორც სარტრი ამბობდა, თუ ადამიანი მარტო ყოფნის დროს თავს მარტო სულად გზნობს, ესე იგი ცუდ კომპანიაშიო. მარტოობის შიშს რეალურად საკუთარ თავის გამოკვლევის დეფიციტი და ილუზორული წარმოდგენები ქმნიან. თუმცა მარტო სულობა შეიძლება ხალხის სავსე ოთახშიც იგზნო, მეგობრების კომპანიაშიც და შეყვარებულთანაც. გამძაფრებულად მარტოობის შეგრძნება მაშინ აღიქმება, როდესაც წვილი შორდება, ახლობელი კვდება და ჩნდება ფიქრი, რომ მარტო დარჩა. თუმცა რეალობა ისაა, რომ ჩვენ ყველანი ფუნდამენტურად მარტონი ვართ. მარტოობის აღმოსაფხვრელი კომუნიკაცია გვჭირდება ნევროზების და შიშების გადასალახად, რომ ვიღაცამ დაგვიდასტუროს ყველაფერი კარგად იქნება. მაგრამ ეს არ არის ემპირია, არავინ ის რა როგორ იქნება მომავალში და როდესაც ამას ვიჯერებთ, ამით მხოლოდ დროებით ვიმხნევებთ საკუთარ თავს. ჩვენ სინამდვილეში ვეძებთ კომფორტს და უსაფრთხოების შეგრძნებას სხვებთან, რადგან საკუთარ თავისთვის არ შეგვიძლია ამის მიცემა. ეს კი პირველ რიგში იმის ბრალია, რომ მარტო ყოფნა საკუთარ მდგომარეობაზე ფიქრი და ანალიზი დისკომფორტს უქმნის. არა და ყველაზე მნიშვნელოვანი ისა, საკუთარ თავში გავერკვეთ, რადგან სხვები ვერასოდეს გაგვიგებენ ბოლომდე. პოპკულტურის ისეთ იკონურ ფიგურასაც კი, როგორც სუპერმენია, თავის მარტოობის ციხესიმაგრე აქვს, სადაც ბოლომდე შეუძლია იყოს ავთენტური. სუპერმენის მითი მიუხედავად იმისა, რომ გამოგონილი პლანეტის ზებუნებრივი ძალებით აღჭურვილ პირს ეხება, ყველაზე ადამიანური. ის ერთადერთია, ვინც იცის საკუთარ რეალური პოტენციალის შესახებ. ირგვლივ ყველა კი, როგორც ტლანქ ჟურნალისტს ისე აღიქვამს. ანალოგიურად, საკუთარ თავის შესახებ ფუნდამენტური ცოდნა მხოლოდ ჩვენ გვაქვს, სხვებისთვის კი მხოლოდ ინტერპრეტირების საგანს წარმოადგენთ. ამიტომ აუცილებელია მარტოობის მშვენიერება შევიმეცნო. ჩემი საყვარელი მხატვრის კასპარ დევიდ ფრიდრიხის სტილოებზე ძირითადად ბუნების თვალის მოჭრილი ლანდშაფტები აღბეჭდილი, რომელსაც ზოგჯერ ზურგით მდგარი ადამიანი აკვირდება. ქრისტეს ჯვარცმაც კი, რომელსაც თითქმის ყველა ფერმწერი ხალხმრავალ მოვლენად ხატავს, ფრიდრიხმა გაუდაბნოებულ თაზე გადაიტანა სრულ იზოლაციაში. ვისის მარტოობა ბუნებრივი და ტრიუმფალური მდგომარეობაა, რომლის მელანქოლიაშიც დიდი სილამაზე ინახება. ის გვასწავლის, რომ მარტოობას გაქცევის ნაცვლად დიდ სულოვნად უნდა შევეგებოთ. მაგალითისთვის სპაიკ ჯონზის ფილმში Her, ხოაკინ ფენიქსის პერსონაჟი შეყვარებულთან დაშორებისგან გამოწვეულ მარტოობის გაუნელებელ შეგრძნებას ებრძვის და ხსნას ხელოვნური ინტელექტის მქონე კომპიუტერულ პროგრამაში პოულობს. თავარი ირონია კი იმაში მდგომარეობს, რომ საბოლოოდ პროგრამაც მიატოვებს. დანუ ასეა, ონტოლოგიურად ჩვენ ყოველთვის მარტო ვართ და რაც უფრო მალე ვისწავლით ამ მდგომარეობასთან თანაცხოვრებას, მით უფრო ნაკლები ტრაგიზმები გაგუჩნდება ცხოვრებაში. ახლა კი მეც უნდა დაგტოვოთ მაკარნის ეგზისტენციალურ კითხვების ფონზე.